Ara imitor rom clanis gadarchenas tsvilobs. Tsalke klani ar arsebobs, tsalke korruptsia ar arsebobs sasamartloshi, tsalke politikuri zetsola sasamartloze ar arsebobs. Ets aris erti mtlianoba. Am tavari damkvetebi, damkveti am protsesis aris kartuli otsneba. Murutsidze aris shemsrulebeli. Amiton Kobakhidze tsvilobs sakutari tavi gadaichinos. Sagamozebo komisias arkhnis kartuli otsneba ara Murutsidzis siqvarulis gamo. Aramet sakutari tavis gadarchenis gamo. Ai ese davinakhot es protsesi mantsajulebis sistemastan dakavshirebul sagamozebo komisiaze. Rats sheikhneba kolcentrebs. Itsit rom kartuli otsnebis argumentia formaluri roma. Sasamartlos damoukidebulobashi mokhteba chareva da amiton arkhnit. Sagamozebo komisias ekha dausvao kitkvas. Mașii ratom arcnia, sagamozebo, comisia, colcentrul, tanda, cum și rebi. Colcentrul, bisacmia, nu vei ce are, va mohteba. Argumenti, reaș. Te-am mai picres, argumenti rom. Dacă ți-a mania, gamul, sagamozebo, comisia, bis, așa e cara opoziția, ta mami, tom argumenta, sagamozebo, comisia. Constituția și țeria, rom, opoziția, suplebax, șecuna, sagamozebo, comisia, rau, plebax, romelii mei, cantul, eu trebuie, lideri, tauis, neba, surulit, da, blocos, acest proces. Este ali Constituție, s-a ținut de cocum. Deva, da, un procargit, metic, tauazo, cartul otrebas, tu dați un evul, iar ea s-a cutat, simat leși, șecna, s-a cazat muzeu, comisia, da, guam hilon, opoziția, tu rogorba, ceartului. Am sut PR campania și cartul lui Cinebis în altă. Opoziție, care ți-a nevoie, ai rai, scule, vii, ședă, ghid. Pardon. Ce vrei da, ghid, ca tu jurnalist, am Sua partea asta, coordonarea asta, așa cum s-a ierto, crisis rigid cam musulit. Ce e? Strategia amasă în Belz. Zalen car gheamustile va gua, opoziția ure, tobis, ițitoria, tostrame, cel schiorgi, vașa, zeiho, caite nebuli, opoziția, ștabis, hemzvaneli, s-a dat opoziția, mugo, pacti urat, cartul ăsta nebis, ca indeți, amitom arenei complexe, iar gua, s-a arăvistan, taram și omlobiste, coordonarea asta, imdena didi amuța în aris, s-a cartulus, Europa și integrația, ce îmi zădă vorți, asta tine abuțe bici gădat mistuiș tu rătcomandă, ei să ciro gătem. Anu ră complexe bici sau bari, mă mai interesează tăcveni azi, tăcveni tu gabo, ca ertiende bici tăcveni naționali modrava, scădes copăze turi bărtele, rogor picrăm, tăcveni reitingi, șecrebit, ikneba mai. Șecrebit arări, ai anu ești o reit cel cel care, n-a fost cât vas dau să cel cel care reitingi șecrebaze sau brut tăcut. Arară naiera, arară naiera. Tăcveni am un cevali de naționali modrava bici, am un cevali pirobite, ca ertiende, va electorat, ca ertiende. Arău bici. Ert plus erti, arări. Sori, arčionebis dros, sheileba ikos 0-ic da sheileba ikos 5-ic, ara vinaricis. Gačnia, ramotsemuloba aris, bevri tsuladi da faktori monatsileobs am shedegebis dadgomashi, ar vimarchielot pirdapir getqvit, rom chven archevnebi unda chavatarot, mimartavo matchoris chvens opozitsioner partnerobs. Ara natsa da kots choris, rasats khtavazobs kartuli otsneba, aramet archevani unda chatardes, vis unda Europa da vis unda Ruseti.
ვისაც ევროპა უნდა არც ერთი ხმა არ უწავიდეს იმ პარტიისკენ, რომელიც ეღობება ევროპაში ინტეგრაციას, ანუ ქართული ოცნებისთვის, და ვისაც უნდა ევროპა ხმები უნდა გადაანაწილოს ოპოზიციურ პარტიას. Ეს არის გამარჯვების ფორმულა. Სხვა დანარჩენი ჩემთვის არის მეორე ხარისხოვანი. რაფორმის გაერთი, აი ეგეც კი მინდა, მაგრამ რაფორმის Strategia amașenebeli mzadari monatsilobam miwiqot da viqot ert-erti am protsesshi rasats kvia akhali evropuli da eronuli platformi shekuna sadats vitanamshromlet evropashi integratsiis sakitkhebze saerto zalisxmebas gavaertianevt partiebi tu sajiro ikneba koordinatsia upro mchidro saarchono amistvisat mzadvart magram am etapze saarchono dgisesrikzi arari chveni nomer pirveli amotsana chveni nomer pirveli amotsana aris strategia amašeneblis rom rogorme kveqanam miigos kandida კანდიდატის სტატუსის ვერ მიღების შემთხვევაში ვადამდელი არჩევნების საკითხს ეს საკითხი პირადად მე დავაყენე პარლამენტის სტომაზე როცა ღარიბაშვილი იყო მოსული დიახ თქვენ უნდა გადაიხადოთ პოლიტიკური ფასი თქო ესე უთხარი ქართულ ოცნებას და დღესაც ვარ იგივე აზრზე არ ვიცი ვინ გაიმეორა თქვათ ეს აზრი იმ აზრზე რომ ქვეყანა თუ ქართული ოცნება მოახერხებს იმას და ქვეყანა ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს ანუ ჩვენ უარს გვეტყვიან ქართულ მოოცნებამ უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი, რადგან მან ვერ შეძლო საქართველოს მოქალაქეების 90%-ის ნების რეალიზება და მან უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი, არანაირი არეულობა და ქაოსი მშვიდობიანად ყველანაირი ძალადობის გარეშე უნდა დავნიშნოთ არჩევნები და ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. ეს საკითხი არის რეფერენდუმის მნიშვნელობის საკითხი და თუ ხელისუფლება ამ კურს გადაიღობება ის არის არალეგიტიმური, რადგან შეეწინააღმდეგება 90%-ის ნებას და აუცილებელია ხელახალი ლეგიტიმაცია. ოპოზიციის მიზანი ხომ არ იქნება სტატუსის ჩაგდება? გეტყვით. ოპოზიციას არანაირი სურვილიც რო ქონდეს, შესაძლებლობა არ აქვს ჩააგდოს სტატუსი გეუბნებით. 12-დან 2 რეკომენდაციაა მხოლოდ შესრულებული, დანარჩენი 10 შეუძლია ქართულ მოოცნებამ მიიღოს ორ კვირაში. როგორ შემიძლია მე შეუშალო ხელი ამ პროცესს? ისევე როგორც ხელს ვერ შემიშლიდა კობახიძე მე რომ იყო უმრავლესობაში, მე რომ მქონდეს ახლა 84 ხმა, ზუსტად ორ კვირაში დარჩენილ 10-ვე რეკომენდაცია შევასრულებდი. შესაბამისად კობახიძეს არ მივცემდი არევის შესაძლებლობას, რასაც მე მომრალე. Ибатоно, რა შეიძლება ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის გადასაწყვეტი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების, ნაციონალური მოძრაობის წევრების. Მე ერთი შემიძლია უსურო წარმატება მათ. საერთოდ ჩემ შეფასებას ვიტყვი ზოგადად შიდაპარტიულ დემოკრატიაზე, ერთი აზრის არსებობას, როგორც ქართულ ოცნებაშია და სხვა აზრის არარსებობას და ამის გამო ადამიანების დაშას ჯობია, ბევრი აზრი არსებობდეს, ბევრი დემოკრატია იყოს, ბევრი შიდა დემოკრატიული მექანიზმი იყოს. ეს პროცესი არის, ჩვენ გარდამავალი დემოკრატიის ქვეყანა ვართ, ეს პროცესი მიდის ნაციონალურ მოძრაობაში და ის აუცილებლად დასრულდება პარტიის გაჯანსაღებით. მე ამის დიდი იმედი და სურვილი მაქვს. ოცნების ლიდერების შესაძლებლობა საქციელება. ფარდა იმაზე რომ ხაბეიშვილი არის სრულის ამერიკებს მოატყუა თუ არა არჩეველი. ხაბეიშვილი არასრულებს და აპირებებს და მოატყუა თუ არა ამომრჩეველი, არ ვიცი. ხაბეიშვილს არ უთქვია რომ არჩევიდან სამ დღეში შევეკვეთები ახლა.
ვიმამედის კლინიკას და გამოიხსნის სააკაშვილსო, არ ვიცი. Ეი, გადაწყვიტოს ნაციონალურ მოძრაობის ხარდაჭერებმა, ჩემი პოზიცია თუ გაინტერესებს, მე ლევანს ვიცნობ დიდი ხანია, დიდ პატივს წემ და ჩემი მხრიდან არ იქნება სორი მისი გადაწყვეტილებების შეფასება. Და სანქციების საკითხს რაც შეეხება, რატომ დაგდებდეს დისტრიქტში ოცნების ლიდერების შესაძლო დასანქცირება და რატომ უნდა დასანქცირდნენ? Რა, რატომ უნდა დასანქცირდნენ? Კარგი. Აი, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ამერიკამ სავიზო მიმოსვლასთან დაკავშირებული სანქციები დაუწესა 4 მოსამართლეს. Და მთავარი მოტივაცია სახელმწიფო დეპარტამენტმა ახსნა, რომ იყო საჯარო უფლებამოსილებების კერძო მიზნებისთვის გამოყენება. ცალკე კლანი არ არსებობს, მე ახსენე, კლანი ასრულებს ყობახიძის პარტიულ დაკვეთას და დავალებებს. ყობახიძე კიდე ბიძინა ივანიშვილის, ესე დავინახოთ ეს პროცესი და თუ კლანის დასჯა ხდება ყობახიძის მიცემული დავალებების გამო, რატომ არ უნდა დაიცაჯოს ყობახიძე, რომელიც გაცემს ამ დავალებებს? აი, ეს არის მოტივაცია სანქციების დადების. პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფება საქართველოში, რომელიც უკვე შეხვდა ილია დარჩიაშვილს, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით ისაუბრა, 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით მოისმინა ილია დარჩიაშვილის პოზიციები. როგორც ვიცით, ოპოზიციას საპარლამენტო დეპუტაციას არ ხდება, ხო? აი, ხდება, ხო, ალ ხდები პოლონეთის საელჩოში. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი არის პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის. იცით, რომ პოლონეთი არის საქართველოს მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა, მთავარი ლობისტი ევროინტეგრაციის გზაზე, არაღიარების პოლიტიკის და ტერიტორიული მთლიანობის მთავარი დამცველი ევროპაში პოლონეთი. ამიტომ მისი ვიზიტი არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, შეხვედრა არის ოპოზიციასთანაც. ჩვენი მხრიდან წარმოდგენილი იქნება საგარეო მიმართულების დივანი სერგო ჩიხლაძე. ჩვენი მთავარი საკითხი, სტრატეგია ამაშენებელი სამ შეხვედრაზე იქნება, რა შეგვიძლია ყველამ ერთად გავაკეთოთ, მათ შორის პოლონეთის ჩართულობით, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ყვალ არის პოლონეთის საელჩოში. Ah, საელჩოში. Да, сулет მეგობრებო, მაშინ ისე ვიკითხა. ოპოზიციის გაერთიანება. Рато. ჯერ ადრია საკითხი ოპოზიციის სიებზე, ნომრებზე, ბლოკებზე, სახელებზე საუბარი, რადგან მთავარი ოპოზიციური დღისესრიგი ჩვენთვის, სტრატეგია ამოშენებლის და ჩვენი პარტნიორებისთვის არის საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. შესაბამისად, გიორგი ვაშაძემ გააჟღერა პოზიცია, რომ ჩვენ უჭერთ მხარს ახალი ეროვნული და ევროპული პლატფორმის შექმნას, სადაც დავიწყებთ კოორდინაციას კანდიდატის სტატუსის და ქვეყნის ევროპაში გაწევრიანების საკითხებზე. შემდეგ რა იქნება, როგორ იქნება, მესამე ცენტრი ჩამოყალიბდება, მეორე ცენტრი, თუ ყველა ერთად, ამას გადაწყვეტავს მოცემული ვითარება. მე კიდე მოგს ერთი შეკითხვა. აი, ეს ინიციატივა რამ დიდი ხანია გვესმის, აი ზუსტად ამ სახელწოდებით. წიფდება ნელ-ნელა. რამდენი ხანი არის ამ დამწიფების პროცესი და რა შედეგს დაუდგა? ასევე ჩაგიკითხები, ნაციონალურ მოძრაობაში, პარტიაში, რომელშიც შიგნითაც არ არიან გაერთიანებული, ამ პარტიის ირგვლივ გაერთიანება რამდენად მომგებიანი გონიათ? ნაციონალურ მოძრაობაზე ხელისუფლების ჩმუნვა მაფიქრებს, რომ სწორი გზით მივდივართ. ხელისუფლებას ეშინია ერთიანობის, იმიტომ რომ როცა ოპოზიცია ერთმანეთთან ვართ დაპირისპირებული, ვერ ვახერხებთ ჩვენი პოლიტიკური დღისასრიგის შექმნას და მთელი ქართული ოცნების პროპაგანდა გადართულია ოპოზიციის შიგნით მიმდინარე საკითხებზე. როცა ერთიანობით ჩვენ პასუხი უნდა ვაგებინოთ ქართულ ოცნებას. ამიტომ მაგის საფუძველი არ უნდა მივცეთ ქართულ ოცნებას, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, განხეთქილებები ჩამოაგდოს ოპოზიციას შორის და მთავარი საკითხი იქცეს, რა ხდება ოპოზიციაში და არ ვისაუბროთ, რა ხდება ქვეყანაში. ამიტომ სტრატეგია აღმოჩენებელი მხარს უჭერს კოორდინაციას მთავარ მნიშვნელოვან ფუნდამენტურ საკითხებში. აი, ბანდაკაძე, გუშინ დავით უსუფაშვილის პოზიციის გაერთიანების შემოთვის შემდეგ თანამშრომლობას გაერთიანებულ მიმართულებით არც მოქმედ და არც ყოფილ ხელისუფლების წარმომადგენელთა ნაციონალური ქართული ოცნება იგულისხმა, რას ნიშნავს? ძალიან კარგი პოზიცია არის, უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, ხალხი, ვისაც არ მოწონს ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება და თუ ამ ფრონტს გაძლიერება მიაჩნია ვიღაცას ძალიან მნიშვნელოვნად, ჩვენ წარმატებას უსურვებთ ამ ხალხს.